გამარჯობათ ხალხო და მე და მე ფარა თუ გამოიცნობთ სად ვართ. ალბათ ყველასთვის ნაცნობ აპგრეიდერზე. ალბათ ბოლო მე ვიყავი ვინც ამის ვიდეო დადო, ან ბოლო ვარ. ხო და კარგად ნაცნობი იქნება ყველასთვის. პრომოკოდი იასნია რო აკებსტარი არის და ესე იგი რა ხდება უყურეთ ჩვენს თავს. 5% გემატებათ შეტანის დროს. და რა ხდება ჩვენს საიტზე? მხოლოდ და მხოლოდ აპგრეიდი გვაქვს, სხვა საშუალება არ არის. აპგრეიდები ვისაც გევასებათ, შეგიძლიათ აი ბოლომდე იკაიფოთ იმენა აპგრეიდებით. ეხა მე გაჩვენებთ. ჩვენ გვინდა სკინი რამე, მეფარ თუ? ხო, სკინი უნდა იყიდო და აქ ქოინებად მაქვს გადაცვლილი რა. აი ეს არის რეალური. ხო და მოდი დავითრიოთ ცხრიანი, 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 ცხრიანი. კაი, ეს დავითრიოთ. მოდი კიდე ვიშოპინგოთ და ეხა იყოს 20-იანი. სულ ერთია აქ რაც დაითრევ, იმენა აძინ ხო ის ოსია. დაჟე ერთი შეგიძლია მომპატო და ისინი პლუსებს აჭიროთ. 50. ეგ არის. დავაი. ესე იგი, მეფარ. მოდი ვინადიროთ ძალიან დაბალ X-ზე. რას ეტყვი შენ? ნახე პროცენტების შეცვალ შეგიძლია მან და იქ. ცოტა ერთ წუთით. ეს ვერ მივხვდი ახლა 800 რო ვაწვევი რა პრინციპი არის? 400 რო ვაწვევი გაიზარდა. აა, всё, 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 ჩემთვის ეს პროცენტია, ეს X-ია. ჩასაყოფია. კაი. უყურეთ, ერთიდან ერთი. შეხედეთ. ვა. ეს პროსტა მომცა? ხო, მაგას რო ატრიალებ, მერე გაძლევს. ესენი არ ვიცი, ბიჭო, გაურკვევლობაში ვარ, ბიჭო, არ ვიცი, ამგენი. კაი. 28-ზე. არა, მოდი ავამუშავოთ ცოტა რა. ეს ძალიან სიმარტივეა თქვენს წინაშე. გამარჯობათ. ვახ, გაგიმარჯოსო საიტმა მითხრა. მან შენითაც შეგიძლია დააყენო. პრომო აკებსტარი არ დაგავიწყდეთ შესესინების დროს. რა დავაყენო? X-ები და პროცენტები შენ თვითონაც შეგიძლია რა. როგორ მითხარი მეფარ? ნახე ის რო ხატია, გაყევი მაგას სეტინგის ნიშანი რო ხატია. ხო. პროცენტების მაგას დააჭირი და იმან. Disable. ზევით აწი, სადაც რიცხვები წერია. და მან შეცვალე პროსტო. აა, რამდენი X-იც გინდა და პროცენტი. აა, ეს იყოს 12. Oh shit! 1 2 3 მი ბიჭო, რა არის, იცი, ჩემი ბრალია ხალხო, მე ვარ სულ სწრაფი რა. თავი ჯერ უნდა აამუშაო ტიპი, მოხოდო. მეფარ, ჩემთან ერთად თუ დათვლი, ჩემი აზრით უეჭველი ამოვა. 1 მიდი. 2 2 3. და და მეფე. წავიდა. და მეფე. გიჟი. ლეგენდა. ხედავთ? ხო ხედავთ ამას? <laughs> ეს TikTok-ზე თუ შეგხვდათ, ეს დაარეპოსტეთ, იმიტომ რომ ბექა ჭირდება. <laughs> აკებსტარ X upgrader, რასაც აწერია, ეგ არის აკებსტარის და მეფარას ბიზნესი. <laughs> ასე რომ რეპოსტებით დაგვეხმარებით რა. კაი, მე ვფიქრობ ეხლა რომ აი 50-იანი რაც გვაქვს, მეფარ ორზე გავუშვათ. ზედმეტი არაა საჭირო, სახლში პური მივიტანოთ. ეხა უკვე მომისმინე შენ რაღაცებს ატრაკე. ტრაილერის გაჩერების ხმა. ენაზე ვახ! რა გაცდა ამას? მოიცადე, ეს სულ ხარიკი გავუკეთოთ. 12, არა, 13 და შევიძინოთ ეს კიდობანში, მოგვხმარდება მშვიდობაში. კაი. მოდი ორი ავირჩიოთ და 35% შანსი ჩემი აზრით გვეყოფა და მეორე დაგდება უკვე თქვენს წინაშე, დაჟე არც უყურებ. ნუ ჯობდა არ მაყურებინა. არა, ეხა უნდა გავაკეთო მეფარ ეს. ვსო, რონალდინიოს ხოტს ვაკეთებ, რაც არავის არ უქნია ჯერ დედამიწაზე, უყურე. ეხა უყურე. იცოდე? ხალხო, ამას შეხედეთ. უყურეთ და ისწავლეთ, თან დაამუღამეთ რა, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები არ ხდება ძირითადად. ორ ცალს ირჩევ, 35% ყელამდე ყოფნის. თავდაჯერებულობის პიკი ქვია ამ მომენტს. ხედავთ? მე არ ვუყურებ. თქვენ ხო ხედავთ? <laughs> ნუ ლეჯენდა ვარ ჩვეულებრივ, რას ვიზავთ დაარეპოსტე. ნუ ეს უნდა ვთქვა, მე ფარ, მე მგონი ძალიან კაია. უყურე ამ ვიდეოს, შენ ხვდა? მაშინ დაარეპოსტე. ვახ, რა კარგად გამომდის ეს. ეს უნდა ვთქვა. მაშინ დაარეპოსტე. აუ, 12x-ზე მინდა რომ ვატაკო. კაი, შენ დამithვალე და თუ დააგდო, მაშინ წითელი ფერის გეია ვასკა. ვახ, ბიჭო, ამის ხსენება არ ვიცი, შეიძლება თუ არა, მაგრამ დავიდი. 1 2 3. ო. დაგდებულია. ბიჭო, აი რა არის, იცი? ნახე თუ გეია ვაჩვენა 50% დაწერა საიტმა. აუ, რას ვიზავთ ხალხო? კაი. აა მოდი ესე ვქნათ ეხა, 35 და ეს დავაგდებინოთ. მოდი ბიძასთან ბიჭო! ჩვენია, ვაიმე. აუ, კაი, ხო რა, ეს არ მომეწონა ეხა. კაი. 12x. მეფე. მეფე. აჩვენოს საიტმა ვინ არის მეფე. ხო, კაი. ბიჭო, რაღაც აი მგონია რომ ტორმუზები არ იჭერს. შთაბეჭდილება მრჩება ხალხო, რომ ტორმუზები არ იჭერს, თორე ისე კაია ყველაფერი. დიახ. გაჩერდი ეხლა შენ ჩემ, იქ კაი რაღაცეები იყო შედარებით. მოდი მშვიდად წყნარად მეფარ, რა სიტყვი შენ? ორზე გავამრავლოთ. კი. კაი იდეა. მოდი. ო ბიჭო! აა ეხლა ძალიან მეწყინა უკვე ეს ყველაფერი. კაი, ერთი წუთით ეხლა ვაკეთებ ჰაკს. გადადი ბიჭო, შენ ვაიმე როგორ მეწყინა ეს ყველაფერი. ეხლა ვაკეთებ ხალხო ჰაკს. უყურეთ? 4x. თინა, დაითვალე, ხმა მაღლა. 1 2 3. შეხედეთ ჩემს ცოლს. უყურეთ რა. გაჩერდი, ეხლა გაგინებ, გაჩერდი. თინა თარცი ხარ ჩემეშ. შენ დაითვალე თარსო. კაი, აქ თუ ამოვიდა კაი რამე, მაშინ არ ხარ, უნთარს. მიდი ბიჭო, რამე გააცრო. ვახ, ჩემი ლამის უნთარსი იყავი. კარგი. ძალიან დაბალ პროცენტებზე ვუშვებთ. ნელ-ნელა. ძალიან დაბალ პროცენტებზე უნდა გავუშვათ, იმიტომ რომ აქ უკვე ბევრჯერ გაგვწირა. მეფარ? ბიჭო, აი ძალიან ტრიალებს, აი ეს არ მომწონს რა. ფუ. კაი. მოდი გავუშვათ 4x-ზე. მიდი ბიჭო, დაგვაქამბექებინე. ბიჭო, ძალიან ტრიალებს ამას შიგ ხო არ. ეს ზევით რო ავიტანო არ შეიძლება? არა. აბა სულ ზე ვიცვალ, სტო. პროცენტები მოვუმატე და ნელ-ნელა ავიდეთ რა კეთია? მაცადე. მიდი ეხა გააძრა. Comeback is Real Madrid გაგვიკეთე. გაჩერდი, თორე გაგინებ ეხლა. ეს უკვე ბოლოს. კაი, ბიჭო, არ მინდა ეს ფეიერვერკები არ არის ჯერ ახალი წელი, იდი ნახო. ეს გაყიდე და ათიანები იყიდე. მოიცადე ბიჭო, უყურე ეხა, 15, შეაზიზილ პიპილა, უყურე. აი ამით, უყურე. ეხა დინა, სასწრაფოდ დაითვალა. 1 კიდე ერთხელ თუ შეცდი უკვე გოიმიხარ, სახლიდან მიდიხარ. სახლიდან მიდი ჩემი მეუღლე თუ ეს ვერ გაარტყა. ოიმე, ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. ცაცხალი. ბიჭო. ცაცხალი, ვოი. მომიცდები, TikTok-ზე უნდა გადავ. არა, ტტ-ზე. მაგრამ აქედან დამოჭრილი მომენტები, რა თქმა უნდა, შევარდება ტკ-ზე, რომელსაც თქვენ აუცილებლად ყველა დაარეპოსტებთ, როგორც კი შეგხვდებათ ჩემი მომენტები, იმიტომ რომ დახმარებას ვსაჭიროებთ. კაროჩე, მგონია, რომ ორ x-ზე კიდე ატაკებს მეფარ შენ? ან 75%-იანი გავუშვათ ცოტა. 75 ჯობია. კარგი. ეს მეფარამ გარისკა ხალხო. თქვენ წინაშეა მეფარას რისკი. ხალხო! ხალხო! მეფარა. აი მე რა გამიკეთა. დამაქცია. რამე გააძრა. ო, ეს ქამბექის ტოლფასი იყო. უყურეთ ეხა. Back to upgrade, ლაც, ლუც, 12x. ჩასუნთქვა და გამოექანა რონალდინიო და ტენა. მიდი აჩვენე დიაკებსტარი. გთხოვ. გთხოვ გაჩერდი ეხლა. კაი, ნუ აი გპირდებით შემდეგზე რომ მინიმუმ მეფარ რაღაც გეგმა უნდა შევიმუშაოთ. თუ TikTok-ზე შეხვდათ ჩვენი აპგრეიდერის ვიდეო და დაარეპოსტებთ, რეპოსტებში იქ ყველა წერია ვინ ხართ, როგორ ხართ, რას შვებით, რას ჩალიჩობთ. პირველ 10000 ფოლოვერში გათამაშდება ძალიან ბევრი სკინები. იმენა, როგორც კი 10000 ფოლოვერზე ავალთ, ავტომატურად ერთი და ორი სკინი არა, ძალიან ბევრი სკინი და კონკრეტულად პირველ 10000 ფოლოვერში იქნება. <laughs> მეტი ჩელენჯი რა გინდათ? ფულ რავი რა. კარგად, პრომოკოდი აგებსტარი. 5% გემატებათ. მეტი რა პატივი გცეთ ბიჭო. კარგად.